Ხარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ღორეშაში 25-წლიანი როდინის შემდეგ საბავშვო ბაღმა დაიწყო ფუნქციონირება. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ, პირველმა მოადგილემ პაატა ნადირაძემ, ვიცე-გუბერნატორმა გიორგი ჭიღვარიამ, ხარაგაულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ნიკოლოს თოფურიძემ და მაჟორიტარმა დებუტატმა კობა ლურსმანაშვილმა გახსნეს. საბავშვო ბაღი 25 ახსასრდელზეა გათვლილი პროექტი რეგიონული განვითარების ფონდიდან 51612 ლარი დაფინანსდა. მიმდინარე წელს ხარაგაულში კიდევ ორი ახალი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება გაიხსნა. იმერთის რეგიონში საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია და მშენებლობა ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა, განაცხადა იმერეთის გუბერნატორმა. გასულ წელს მხარეში 25-ზე მეტი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება აშენდა, ხოლო 80-მდე მათგანს რეაბილიტაცია ჩაუტარდა. გვიმყოფებით სოფელ ღორეშაში, ხარაგაულის მუნიციპალიტეტში, სადაც დღეს გავხსენით ახალი საბავშვო ბაღი. 25 წელია არ ფუნქციონირებია აქ ბაღს და თავიდან, ესე იგი, ადგილობრივი ბიუჯეტის ხარჯზე შერემოწმეთ და გაკეთეთ. პრინციპში ახალი საბავშვო, ახალია შენობა თავი და ბოლომდე. 25 ბავშვი იქნება და შემდგომში არის პერსპექტივა კიდე გაფართოების. პრაქტიკულად გასულ წელს დაწყებული პროექტები უკვე დასრულებულია მუნიციპალიტეტში. ხორეშის ბაღი, რომელიც დღეს იქნა გახსნილი და ძალიან გახარებული აქაური მოსახლეობა, მინდა მიმოწო. ასევე ჩვენ მაღალმთიან სოფელ ციფაში უახლოეს მომავალში გავხსნით ბაღს. დაგეგმილია სოფელ ნადაბურში მშენებლობა და დაახლოებით 2-3 ადგილი დაგვრჩება სოფელი, სადაც საჭიროება იქნება, მოთხოვნა იქნება სკოლამდე დაცულობა დაგაშვება პრაქტიკა. დიდი ხანია ველოდებით, ბავშვებიც ბევრი იყო და რა თქმა უნდა შვილები ძალიან მოხარულები ვარ. ჩვენი შვილი ბევრ ამას ისწავლის. ხო და რა ის ჩვენ სოფელში სამი სოფელი იყო, სადაც არ იყო ბაღი და რა თქმა უნდა უნდა გადავსულიყავით რაიონში და შეიძლებოდა იყარება, მაგრამ დღესდღეობით ეს პრობლემა მოგვეხსნა. მოგვიანებით მხარისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა სოფელ უბისის საავტომობილო ხიდიდან ღორეშის ადმინისტრაციულ ცენტრამდე მისასვლელი რეაბილიტირებული გზა მოინახულეს. 5-კილომეტრიანი მონაკვეთი ამ დრომდე სრულად ამორტიზირებული იყო, რაც მგზავრებისა და ტრანსპორტის გადაადგილებას მნიშვნელოვნად აფერხებდა. პროექტი რეგიონული განვითარების ფონდიდან 959813 ლარით დაფინანსდა.